ნალობთ მოგესალმებით კოლეგებო, რაც ამ ლოქა ბატონებო და ბატონებო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ უდაოდ სამწუხარო არო. პარლამენტის არც ისე ბევრი წევრი გვესწრება და კიდევ უფრო სამწუხაროა რომ შინაგან საქმეთა სამინისტროდან იმ უწყებიდან რომელსაც უშუალოდ ეხება საქმიანობის სფეროდან გამომდინარე ეს კანონპროექტი არავინ არ არის. მით უმეტეს იმ სკანდალის ფონზე და ალბათ სხვა რამეს ვერ დავარქმევთ, რაც ჩვენ ნახეთ და მოვისმინეთ ტელევიზიით იმ ინფორმაციას, რომელიც მოწმობდა, რომ 2013 წელს ხდებოდა არამარტო ოპოზიციის ლიდერების მოსმენა, არამედ ამ ქვეყანაში პარლამენტის წევრების, მათ შორის უმრავლესობის ლიდერის, პარლამენტის თავმჯდომარის, ქვეყნის თავდაცვის მინისტრის მოსმენა. და სწორედ, მოდით სიმართლეს გაუსწოროთ თვალი, ამ გარემოებამ განაპირობა, როგორც ჩანს, და საზოგადოების მოთხოვნამ, რომ ეს ჩაწოლილი საქონელივით ჩაწოლილი კანონპროექტი გამოცოცხლდა და გამოგვაქვს დღეს პარლამენტის სამჯელოდ. მეც მინდა ბატონ შალვას მადლობა გადაუხადო გაწეული შრომისათვის, მაგრამ ამავდროულად გამოხატო გულის ტკივილი, რომ ის ადამიანები, როგორც ჩანს, რომლებსაც არ აწყობს ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაკარგოს ბერკეტი, რომლითაც ის სარგებლობს და როგორც ჩვენ ნახეთ სარგებლობს ბოროტად, ცდილობს ხელი შეუშალოს ამ კანონპროექტის სრულად იმ სახით ამუშავებას, დროულად, ხაზს უსვამ დროულად, როგორც არის კანონპროექტის ავტორის მიერ წარმოდგენილი, და ხდება გარკვეული დათქმები, გადატანები, და ამითი ძირი ეთხრება საზოგადოების იმ ინტერესს, რომ ქვეყანაში ის მავნე პრაქტიკა, რაც გამოვლინდა, რომ წინა ხელისუფლების დროს, ჩვენი ხელისუფლების დროს, რაზეც ჩვენ ვაგებთ პასუხს და ჩვენ ვართ პასუხისმგებლები, ბუნებრივია, პოლიტიკურად, იყვნენ ადამიანები, როგორც ჩანს, რომლებიც ამ სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვან ინსტრუმენტს იყენებდა ბოროტად. და ისევ მინდა პავლემ თქვა, ბატონ გიგას უთხრა, რომ არაზოს არ გვითქვამს ჩვენ, რომ ის თუ ვიღაცა ისმენდა ადამიანს უკანონოდ, ეს თეთრი იყო და იმის უნარი არა გვაქვს, რომ ვთქვათ, რომ შავია. თქვით, ბატონო გიგა, არაერთხელ და რახან თქვენ დღეს გამობზანდი და რატომღაც კიდევ ერთხელ მოგვიწოდეთ, ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ შავია. არც სერგორატიანს და არავის მსგავსი რამ არ უთქვამს და არ ვიცი, რატო დაგჭათ ასეთი შტაბეშტილება. რაც ცუდია, სწორედ ლაპარაკი მთელი ამ წელიწადი და რვა თვის განმავლობაში გვაქვს იმაზე, რომ მიუხედავად ქვეყანაში განხორციელებული უამრავი პოზიტიური ძვრებისა, რომელიც შეუძლებელია, რომ ადამიანმა საღად მოაზროვნემ და ვისაც თვალი აქვს და ვისაც გონება აქვს, არ დაინახოს, რა თქმა უნდა იყო პრობლემები და რა თქმა უნდა იყო დანაშაულებები. და ჩვენ არ გვაქვს იმის ილუზია, რომ ან ჩვენ ხელისუფლებაში იყო ისეთი ვითარება, რომ დანაშაულს არავინ არ ჩადიოდა, ან ოდესმე რომელიმე ხელისუფლება იქნება რომელიმე ქვეყანაში დედამიწის ზურგზე. ამის პრეტენზია, მე მგონი, ჭუატყოფელ ადამიანს და პოლიტიკოს არ შეიძლება ქონდეს. მაგრამ ჩვენი ვაჟკაცობა რო იტყვიან და გონიერება და სახელმწიფოებრიობა არის და იქნება ის, რომ როგორ ვებრძვით ამას და როგორ ვწავლობ წარსულის ნეგატიური გაკვეთილებიდან. ამაზეა საუბარი. და ჩვენი ყველას ამოცანა უნდა იყოს, რაც იყო კარგი, იმას დაშენდეს და უკეთესი აშენდეს და განვითარდეს და გაღვივდეს, და რაც იყო ცუდი, ის მაქსიმალურად შევზღუდოთ და შევეცადოთ, რომ საერთოდ ამოგძირკოთ, ხო? ეს არის 2x2=4. ეს უნდა ჩვენ საზოგადოებას და ეს უნდა ყველა ნორმალურ პარლამენტის წევრს, როგორც აქეთ ამხარეს, ისე იქით ამხარეს. ამაში ვარ ღმა დარწმუნებული. ამაზე არ არის დავა, მაგრამ ჩვენ ხო ეხა კონკრეტული ფაქტის წინაშე ვდგევართ, ბატონო გიგა და ბატონებო. კონკრეტული ფაქტის წინაშე.
რომ უსმენდნენ ასეთი მაღალ ქვეყანაში ასეთი მაღალი რანგის თანამდებობის პირებს. ეს არ არის ერთ ქურში შესაშვები და მეორე ქურში გამოსაშვები ამბავი. ამიტომ განსაკუთრებული და საგანგებო ზომები არის აუცილებლად მისაღები, ხო? მოდით ნუ დავიმშვიდებ თავს. კიდევ ერთხელ ვთქვა, იმ ნეგატიური წარსულიდან და გამოცდილებიდან გამომდინარე. Ну, მივცემ საშუალებას შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააგრძელოს ეს პრაქტიკა და ყოველგვარი კონტროლის გარეშე ახორციელოს უკანონო მოსმენები. Რა თქმა უნდა, რომ მობილურ კომპანიებს ბევრად უფრო მეტად შეეშინდება თუ მათ ხელში იქნება გასაღები, რომ უკანონო მოსმენა აწარმოოს, იმიტომ რომ ამ კანონშიც არის ჩადებული ადამიანს შეუძლია უჩივლოს ამ კომპანიას და ფაქტიურად გააკოტროს. Ეხლა რომელი ჭკუათყოფელი დადებს სასწორზე კომპანიის ხელმძღვანელი თავისი ამხელა კომპანიის და ეს კომპანიები საკმაოდ დიდი კომპანიებია და ზოგი მილიარდზე მეც აჭარბებს ასე თქვა თავისი ღირებულებით იმისათვის რომ ვიღაცას მოусმინოს. ბუნებრივია, გამორიცხული არაფერი არ არის, მაგრამ რისკი ბევრად უფრო ნაკლებია იმ პირობებში, როცა უკვე მეორე მხრივ სახელმწიფოს ექნება საშუალება, რომ აკონტროლოს ეს კომპანიები, რომ არ დაუშვას, რომ ამ კომპანიებმაც ჩაიდინონ ეს დანაშაული. Და დღეს სამწუხაროდ გვაქვს ის ვითარება, როდესაც ჯერ კიდევ შინაგან საქმეთა სამინისტროში არის, როგორც ჩანს, IS მიმართულება, რომ არის ძალიან დიდი ცდუნება, რომელსაც ისინი ვერ ლახავენ, რომ მოусმინონ არა მარტო პოლიტიკურ ოპონენტებს, არამედ კონტროლის მიზნით თავისივე ხელისუფლების და პარტიის მაღალ ჩინოსნებს. აი ეს არის სერიოზული